საქართველოს ბანკი უკვე მე-6 წელია განათლების ახალ შესაძლებლობას ქმნის. ბანკი პროექტის სკოლებში იდეათეკას ახორციელებს და ეს იდეათეკა არის ის სივრცე, სადაც მოსწავლეებს წვდომა აქვთ წიგნებთან, კომპიუტერებთან და რაც მთავარია, STEM კუთხესთან მომავლის პროფესიების ასათვისებლად. საქართველოს ბანკის იდეათეკა 6 რეგიონის 21 სკოლაში უკვე ფუნქციონირებს და 11,000-ზე მეტ მოსწავლეს აძლევს წვდომას განათლებისთვის საჭირო რესურსებზე. რა შეცვალა იდეათეკამ სკოლებში და რა არის პროექტის მთავარი მიზანი 6 წლის თავზე? Maria Mizoria, სიუჟეტში გიყვებით. რომელი წიგნებითაც ვინტერესდებით, ყველა აქ არის. ჩემი სავარალი საგანები ქართული ენა, მათემატიკა და ბიოლოგია. დრო შემოვედი, ეგრევე თავი თვალი გამექცა იქ იდო წიგნი მედიცინაზე და ძალიან დამაინტერესა. როდესაც წელს შემოვედით და ბიბლიოთეკაში ამდენი ფერადი ლამაზი და ბევრი წიგნი დაგხვდა, ძალიან გაგვეხარდა. სივრცე განათლებისთვის, თავისუფლებისთვის, უამრავი წიგნით და ამდენივე შესაძლებლობით. უკვე მე-6 წელია საქართველოს ბანკი ახალგაზრდებისთვის იდეათეკების პროექტს ახორციელებს. 6 წლის თავზე მოსაყოლე ამბებიც ბევრი დაგროვდა. იდეათეკა ჩვენთვის ყველაზე საყვარელი სივრცეა, რომელიც განათლების შესაძლებლობას ყალიბდება. 8 რეგიონი, 21 სკოლა, 11,000-ზე მეტი მოსწავლე. ხურვალეთიდან, დიციდან, ფოთიდან, პანკისიდან, ზემონიქოზიდან, ახალქალაქიდან, ოზურგეთიდან, ამბროლაურიდან, ჯვარიდან, ჩოხატაურიდან, ნაბეღლავიდან, ერისიმედიდან, ლამბალოდან, უდაბნოდან, საბათლოდან, თბილისიდან, მუხრანიდან, ზუგდიდიდან, შინდისიდან, ბოლნისიდან, ახალციხიდან. აქ არ ჩერდებიან, პროექტი გრძელდება. საქართველოს ბანკის გუნდის მიზანია, რაც შეიძლება მეტ ინტერესიან და ნიჭიერ ახალგაზრდას. განათლების კერა თავისივე საცხოვრებელთან ახლოს, სკოლაში ქონდეს. იდეათეკის საინტერესო წიგნებში კი მუდმივად ეძიონ მათთვის საინტერესო შეკითხვებზე პასუხი, რაც თავარია არ გაჩერდა. პირველი იდეათეკა საქართველოს ბანკმა საქართველოს წიგნის ინსტიტუტთან ერთად 2019 წელს გახსნა. მთავარი აქცენტი თავიდანვე მაღალმთიან საზღვრისპირა და ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებზე კეთდებოდა. სწორედ იდეათეკა აღმოჩნდა პირველი, რომელმაც ზოგიერთ რეგიონში ისეთი წიგნები შეიტანა, რომელიც აქამდე არ ყოფილა. თანამედროვე თუ ძველი ავტორები ფორმალურ და არაფორმალურ განათლებაზე ხელმისაწვდომობის ზრდის მიზნით. ყველა ამ შესაძლებლობამ თავი ერთ სივრცეში მოიყარა. დღეს უკვე ახალგაზრდებმა იციან, სად უნდა წაიკითხონ ყველაზე საინტერესო, სად უნდა იმსჯელონ, ჩაატარონ პრეზენტაციები. იდეათეკაზე საუბრისას არ უნდა გამოგვრჩეს STEM კუთხე, მოსწავლეების მომავლის პროფესიებთან თავარი დამაკავშირებელი. საქართველოს ბანკის ინიციატივით იდეათეკას STEM კუთხეში მომავლის პროფესიებისთვის საბაზისო ცოდნის მისაღებად საჭირო ყველა ინსტრუმენტია. იქნება ეს ბიოლოგიის მაკეტები, მიკროსკოპი, ინჟინერიის საწყისი ხელსაწყოები თუ სხვა. ჩვენ ბიზნესს ვისახავთ თითოეული მოსწავლისთვის შექმნათ განათლების მიღების თანაბარი შესაძლებლობები. შესაბამისად, იდეათეკა სწორედ ის სივრცეა, სადაც ახალგაზრდებს მეგობრებთან ერთად შეუძლიათ იმუშაონ მათთვის საინტერესო პროექტებზე. გააკეთონ პრეზენტაციები, გაიცნონ STEM მეცნიერების საფუძვლებს, იქნება ეს ბიოლოგია, ქიმია, ფიზიკა თუ ინჟინერია, იკითხონ მათთვის საინტერესო წიგნები და იძიონ პასუხები მათთვის საინტერესო კითხვებზე. იდეათეკის მთავარი იდეაც ხომ შემეცნების ხელშეწყობაა. უკეთეს მომავალს განათლებული სხვადასხვა უნარის მქონე ახალგაზრდები ქმნიან. მათ შესაძლებლობებს კი სწორი განვითარება სჭირდება. ამ პროცესში საქართველოს ბანკი აქტიურად ერთვება და იდეათეკასთან ერთად ახალგაზრდების ერთ-ერთი მთავარი მხარდამჭერია. დღეს 6 წლის თავზე იდეათეკასადმი ინტერესი მზარდია. საქართველოს ბანკს კი წარმატებული შედეგი მოტივაციად ესახება. ახალი რეალობა ხელმისაწვდომი განათლებისთვის უკვე შეიქმნა. ახალგაზრდებს სკოლებში საყვარელი სივრცე უკვე აქვთ. და ეს ჯერ მხოლოდ დასაწყისია. წინ ბევრი გეგმაა, ბევრი რეგიონი, სადაც იდეათეკამ ახალგაზრდებისთვის კარი უნდა გახსნას.